შენზე გაგებულმა რომელმა ჭორმა გაგაღიზიანა ყველაზე მეტად, რაც დღემდე გახსოვს და არ გავიწყდება. უამრავი ჭორი ყოფილა ეხა ბევრ რამესთან დაკავშირებული, მაგრამ ყველაზე მეტად გადამრია რამიცი. ნუ ეხა მე იმას არ ვიძახე, იგი ცოლობა და ქალებზე და რაღაც სისულელებს არ გულისხმობ. ბიჭო, იმაში ვარ ქუთაისში, სტადიონზე ქონდა კონცერტი რა. ეს არა. და ყველაზე ცუდი ჭორი აი რა შეიძლება მოიგონო ადამიანო. ურეკავენ ჩემთან სახში, რომ ავარია მოხდა ეხა და ჩემი თვალით ნახეო მოკვდაო. გარდაიცვალაო რა. ნუ წარმოიდგინე რა დაემართებოდა. და რა მოხდა სახში? იყო ნუ წარმოიდგინე რა, ეხა სანამ გაიგეს და ის როგორ მაშინ ხო გეუბნები არ არის ეს ამბები რა. ესე იგი 90-იან წლებია რა და აი ნუ გამაგიჟა რა. ვერ მივაგენით, თორემ შეიძლება მართლა მომეკლა. მე შეიძლება ადამიანი მოკლა ასე. თუ რა თქმა უნდა შეიძლება ემოციურ ფონზე. ანუ წარმოგიდგენია გულობა რა. ეს მახსოვს აი რაღაცა გველის ნაკბენივით, ხო ის რა იმის დავიწყება მიჭირს ნახდათ რა. თუმცა ქალებზე რო ჭორავდნენ, ეხა რას თქვი? შენ არ ქონდა რეაქცია, მაგრამ მეუღლეს ეკნებოდა რეაქცია. მეუღლესაც არ ქონდა, იმიტომ რომ ძალიან მალე როდესაც გადის ჭორი, ძალიან მალე რო ავიწყდება ყველას, ესე იგი ჭორია რა. ეხა ეგრე ის მოიყვანა ცოლად, იმასთან დადის, როგორ არა მე ვნახე ჩემ, ვიცი ხო ეს რაციანა. მალე გადიოდა ეგ ყველა. პოპულარულ ქალებზე ამბობდნენ ამას. პოპულარული არა, პოპულარული არა აქვს მნიშვნელობა. თავარეს შენ მოგცხონ ჩირკი რა. კაიფობს, წამალს იკეთებს, როგორ ერთად ვიკეთებთ. და ეს იცოდია, ვინც ამბობდა რომ წამალს იკეთებს. არა, ბევრი რამე მიმიგნია, კიდე გეუბნები, მაგრამ ეხა ნუ ხო, მაგრამ აი, როდესაც მიაგნებ იმ ადამიანს, ვინც ამბობს ყველასთან, რომ მერაბი ნარკომანია და იცი ვინც არის. არ გიჩნდება სულ რომ მიხვიდე და უთხრა, რატო ლაპარაკობ? არა, ეგ მithქვავს, მაგრამ ნუ ამით დავამთავრე რა ურთიერთობაზე. იცნობდი ამ ადამიანს თუ საერთოდ ერთს ვიცნობდი კი. შოუ ბიზნესი? და არ ქონდა ის მომენტი, რომ უხერხულად მაინც ჩავარდნილიყო, როცა პირისპირ უთხარი, რომ ზუსტად ვიცი, რომ შენ ამბობ ამას. ახლა ყველაფერს ხო ვერ მოყვები. ცოტა დათაკებაც იყო რა. ეგ ვიგულისხმე. ანუ მოხდა, მიიღო.